უკვე ერთი საათია ხორავას ქუჩაზე მომხდარი მკვლელობის საქმეზე შექმნილი დროებითი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის წევრები პროკურორს უსმენენ. ბრალმდებელი საქმის დეტალებს იხსენებს. კომისია უკვე მეორედ შეიკრიბა. პარასკევს დეპუტატებმა მოკლული ახალგაზრდების მშობლებს მოუსმინეს. ვასილ დაბრუნაშვილი განარცხობს ახალ თემას პირდაპირ ეთერში. Торника უკვე 1 საათზე მეტია ხორავას ქუჩის საქმის პროკურორის ზვიად ფხაკაძე საკანონმდებლო ორგანოში იმყოფება და ის საკანონმდებლო ორგანოს წარმოადგენს, ანუ კომისიის წევრებს აცნობს დეტალურად იმის შეუყვება იმის შესახებ ინფორმაციას, თუ როგორ დაიწყო ხორავას ქუჩის ინციდენტი. თავდაპირველად ზვიად ფხაკაძემ რამდენიმე წუთის წინ კომისიის ხდომის მიმდინარეობისას გაიხსენა სკოლის საპირფარეშოში მომხდარი ინციდენტი და ფხაკაძემ განაცხადა, რომ იქ პნევმატური იარაღის გამოყენებას ადგილი არ ჰქონია და იყო უბრალო სათამაშო თოფი, რომლითაც ერთი არასრულწლოვანი ცდილობდა მეორე არასრულწლოვნის შეშინებას. ზოიად ფხაკაძემ კომისიის ხდომის დაწყებამდე ჟურნალისტებთან საუბარში განაცხადა, რომ ის მზად არის ნებისმიერ შეკითხვას გასცეს პასუხი, რომელიც ხორავას ქუჩის საქმესთან დაკავშირებით კომისიის წევრებს აქვს. ცოტა ხნის წინ კომისიის ხდომას ასევე შეუერთდა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი კახა სირაძე. მას შემდეგ, რაც უკვე ზოიად ფხაკაძე საქმის გარემოებების შესახებ დაასრულებს ინფორმაციის მიწოდებას, უკვე კითხვა პასუხის რეჟიმში წარიმართება დღევანდელი კომისიის ხდომა. ჩვენ შეზღუდული ვართ კანონით, სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსიდან გამომდინარე, ასევე არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსიდან გამომდინარე, რომ ესაუბრა ეს დეტალების საჯაროდ. მაგრამ დღეს მე წარმოგიგენთ ამ მასალას და დეტალურად მოგახსენებთ, თუ რა მოხდა 2017 წლის 1 დეკემბერს. აი, სათამაშო პისტოლეტი იყო, არანე პნევმატური. პნევმატური ყველა იარაღია ჩემზე კარგად მოიხსენებათ, არის ჰაერის დატომბით, რაც გაისვრის რაღაც საგანს, პნევმატური ქვია, უბრალოდ პნევმატური აღიქვეს, ისე რომ თითქოს რაღაც იარაღი იყო ეს და პნევმატურში. არანა სათამაშო პატარა პისტოლეტი, რომელიც სასამართლო ცხოვრებაზე გამოკვლეული იქნა, არის პლასმასის ელემენტარული. და იმის თაობაზე შელაპარაკდნენ ბავშვები, ნუ მოდი აბა გესრული თუ გეტკინებათ, დუღეუბნება ასოს, არა არმესრო, უბრალოდ შელაპარაკდნენ, კონფლიქტი მოხდა და შემდეგ ხსენებულმა პირებმა გადაწყვიტეს, რომ ეს საკითხი გაერკვიათ გაკვეთილების შემდეგ. რაც შეეხება დეპუტატებს და მათ შორის კომისიის ხელმძღვანელს, ისინი აცხადებენ, რომ მათ არაერთი შეკითხვა აქვთ საქმის პროკურორთან და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელთან. კომისიის წევრები ამბობენ, რომ ისინი ჯერ ყურადღებით მოუსმენენ იმ მოხსენებას, რომლითაც პროკურორები ერთგვარად ამ წუთებში წარდგენ დეპუტატებისა და კომისიის წინაშე და შემდგომ უკვე ამის შემდეგ დაუსვამენ დამაზუსტებელ შეკითხვებს საქმის პროკურორს და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს. დაბარებული არიან შინაგან საქმეთა სამინისტროს და პროკურატურის წარმომადგენლები, რომლებიც ხორავას ქუჩის საქმეში არიან ჩართულები პირველი დღიდან და ჩვენ მათთან გვაქვს კითხვები. კითხვები ეხება ძირითადად იმას, თუ როგორ მიმდინარეობდა საქმის გამოძიება. ჩვენ გვაინტერესებს, რა საგამოძიებო მოქმედებები იყო ჩატარებული, რა დროში, როგორ. კონკრეტული კითხვები გვექნება ამასთან დაკავშირებით და იმედი გვაქვს, რომ ამ კითხვებზე იქნება დამაკმაყოფილებელი პასუხები, იმიტომ რომ კითხვები არის ბევრი. საქმის მასალებში ჩანს, რომ რაღაც კითხვებზე პასუხები საქმის მასალებიდან არ არის და ჩვენ დღეს უნდა მივიღოთ ეს პასუხები. დადუნაშვილს მე თვითონ მკითხე და მან გვიპასუხა, რომ ანუ მას ფაქტობრივად არ აქვს არავითარი კითხვა არც სასამართლოსთან და არც პროკურატურასთან. სარეძეს რამდენიმე ეპიზოდთან აქვს პრობლემა. ერთ-ერთი არის მაგალითად ფარდულის დანგრევა, ერთ-ერთი არის თქვათ რატო არ იქნა ამოღებული კალანდიას ტანსაცმელი და ასე შემდეგ. შესაძლებელი არის ის კითხვები, რომელიც იყო ბატონის სარალიზის მხრიდან დასმული, იყოს პასუხგაცემული როგორც პროკურატურის, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან. ამიტომ მე პირადად ველოდები და დიდი მოლოდინი მაქვს დღევანდელი დღიდან გამომდინარე. მოიხსენებათ სასამართლოში საქმის განხილვის სტადიაზე ხომა იყო დახურული, რითაც შესაძლებლობა ქონდა მოკლებული იმისა, რომ საზოგადოებისთვის მიეწოდებია სრული ინფორმაცია საქმის გარემოებთან მიმართებით. დღეს ამის შესაძლებლობა მოგვეცემა. ამასთანავე მინდა მკაფიოდ გამოცხადო, რომ ხსენებული დღე არის ჩვენი შესაძლებლობა იმისა, რომ ღიად ვისაუბროთ იმ გარემოებთან დაკავშირებით, რაც სამწუხაროდ კანონიდან გამომდინარე არ შეგვეძლო ხსენებინა საქმის არსებითი განხილვის სტადიაზე. მესამე პირის დაჭრასთან დაკავშირებით ვისაუბრებთ, ვისაუბრებთ ამასთან დაკავშირებით, ვისაუბრებთ იმ ყველა იმ საკითხებთან დაკავშირებით, რაც დაზარალებულს გააჩნია. ყველა საკითხზე ამ მოძრავად გავცემთ პასუხს.
Komisiis მიმდინარეობის ას მსგავსი ტიპის გამოკითხვა არის რიგით მეორე, როგორც ცნობილია ქრონიკის მაყურებლისთვის. Პარასკევს საგამოძიებო კომისიის წარმომადგენლებმა მოუსმინეს ზაზა სარანიძეს და ასევე ლევან დადუნაშვილის დედას ნათია საყვარელიძეს. საერთო ჯამში უახლოეს პერიოდში ასევე იგეგმება დაახლოებით 19 არასრულ წონის გამოკითხვაც. ეს ინფორმაცია ჩვენ დაგვიდასტურა ცოტა ხნის წინ კომისიის ხელმძღვანელმა. Მადლობა ვასილ. ვასილ დაბრუნდაშვილი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში პარლამენტში.